მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ისევ გადავიღებთ Roblox-ს, იპოვე მარკერები და სულ არის 237 მარკერი, ხო 237 მარკერი და აქედან ორი ცალი ვიპოვე და ასევე კომენტარებში დამიწერეთ რომელი თამაშები, ანუ Roblox-ის რომელი თამაშები გადავიღო და აუცილებლად გადავიღებ. ეს კიდე ახალი მარკერი ვიპოვე. ისევ ახალი ვიპოვე. აქ არის დონეების მიხედვით და აი ყველა გვაქვს ამ მწვანე დონეზე და აი აქეთ უკვე აღარ გვაქვს. ეხლა უფრო რთულებია აქეთ მედიუმები უკვე. აქ ეს ჩვენი აღებულია, გამოვიდეთ აქედან. აბა ვნახოთ ამ სახლში იქნებ კიდე იყოს რაღაც მარკერები. მეტი აღარ არის. უა! ეს სად გამაჩინა? და კიდე ახალი მარკერი. Fire მარკერი. ერთ წუთს მგონი მაღლაც იყო მარკერი. ახლა მეგობრებო, აქ გადავტელეპორტირდები, ესე გავჩერდეთ. აქ არ არის მგონი. აა, აგერ პარკურია გასავლელი. მოიცადე, ამ პარკურს არ თქვათ, რომ ტყუილა ვივლი. იქ რაღაცა მარკერია, ეს არის ბი მარკერი თუ ეგეთი რაღაცა ერქვა და ეგ აღებული მაქვს. ეს რა What? ეს რაღაცა ავიღე. ეხლა წამოვიდეთ. ეს მარსია? მოდი ეხლა აქ გადავიდეთ. ესე გადიდებული გავივლი აბა პარკურებს. მოიცადე, აქ ქვევით შესასვლელიც არის. აქ შემიძლია ჩავხტე. აქ არავინ არ არის ჩემს მეტი. ვა. იყოს ესე რა. მოდი ეხლა აქ ვეძებოთ, ტყეში ვეძებოთ ეხლა ახალი ისინი. ამასთანაც ვიყავი და სადღაც გადავტელეპორტირდი და ავიღე ისინი მარკერები. აბა აქ ვნახოთ. აქ არაფერია, მაგრამ იქ არის რაღაცა. და იქ როგორ მოვხვდე? აბა აქედან აქ ვერ ავხტები. ჩემი მიზანია რომ აი აქ ავიდე. და აქ ვერ ავდივარ. მოდი აბა აქედან ვცდი. არა, ვერც აქედან წესით, აქედან უნდა ავიდე აქ. აქედანაც ვერ ავდივარ. მაშინ აქედან. აი ხო, აქედან ავალ აქ, მაგრამ აქაც ვერ ავდივარ. აბა მეტი ადგილი, ამდენი ხანი რისთვის ვწვალობდი? აქ შეიძლება რამე გასაღები ვიპოვო ესეც. აქაც რო იყოს გასაღები, არ იქნება გასაკვირი. აქ მგონი არის გასაღები, მაგრამ ეს აღებული მაქვს. აბა მოდი ვნახოთ ერთი გასაღები. აი აქ ვნახოთ. ეს მარკერი არ მაქვს. აი კაქტუსის მარკერი მაგალითად, აი კაქტუსის მარკერი შეიძლება იყოს კაქტუსიანი ადგილები და ეგეთი რაღაცეები როა და ეს არ მინდა გამოვიდეთ აქედან. ეს რაღაც დავაწვი და ჰეი, რა ჰეი? ჰეი რატო დავწერე? რატო ვერ ავდივარ? ხო და იგერ კოშკი როა საათის მანძ მიმავალ, აქ უკვე ერთ გასაღებს ვხედავ. კიდე იქით ვხედავ მეორეს. აქ ავიდეთ, ავიღოთ ეს. ეხლა მეორე ავიღოთ აგერ. ეს მეორე, ეს black markერი ვიპოვე ეხლა. აბა ბარაღა მაქვს ვნახავ. აქ დიდი პარკურებია და მეზარება. მაგრამ ავალ მერე მანდაც. კაი, მოდი ეხლა აქ მივიდეთ. აგერ ვხედავ ერთ ცალს და აქ მივდივარ. აქ ვერ შევდივარ. აბა ის მარკერი როგორ უნდა ავიღო? მგონი მაღლა უნდა ავიდე და იქ ჩავხტე. თუ არ ვცდები. ავდივარ პარკურს და წესით აქ უნდა ვიშოვო რაღაცა. იქნებ ვიშოვო. აბა ავიდეთ, აქ არ არის გასაღები, აბა ჩავსრიალდეთ. ეხლა იმედია ტყუილა არ ვსრიალდები და რამე იქნება. ეხლა ეს რო ვერ ამეღო. ეს არის მარშმელოუს გასაღები. აბა მოდი აბა აქ ამ ეს რა იყო? ეს აღებული მაქვს? ჩემს უკან იყო მარკერი და ვერ შევამჩნიე. რა შტერი ვარ. აქაც არის რა, აი ამ სახლში შევალ, აბა რა იქნება. ყველა სახლში არის თითქმის ერთი მარკერი. Red მარკერი ავიღეთ, ეხლა მაღლა, აქ არ არის. აქ ავძვრეთ. ეს რა მარკერია? ეს სულის მარკერი? სულის მარკერს აქ რა უნდა? აქაც არაფერი. ეხლა გამოვიდეთ აქეთ. აბა რამდენი მარკერი მაქვს? 13 237-დან. მოდი აქ შევიდეთ და აქ ვნახოთ აბა თუ იქნება მარკერი. აბა ეხლა აქ ავიდეთ. აი აგერ არის ერთი მარკერი. აქ ეხლა აქ რამე აქ ლურჯ რაღაცას ვხედავ. მაგრამ ეს არ ყოფილა მარკერი. აბა ასე გავიაროთ. აბა ეხლა კედლებში არაფერი არ არის, ამოვიდეთ აქედან, წავიდეთ. ეს ხო ავიღე? ეს ავიღე. წავედით აქედან. მოიცა, ფანჯრის გატეხვა შემიძლია? არა. რატო ვარ ესეთი დებილი, ანუ აგერ არის მარკერი. და აი გავდიდი აგერ. და რატო ვერ ვხედავ ამეებს, რატო? ავიღოთ ეს, მაგრამ აღებული მქონია. აა, ეს აქეთ ჩამოვარდა, ანუ აქ რო ავიღე, ჩამოგვარდა აქეთ. აბა ამ კარში თუ შევალ, ტელეპორტ ზე გალერი, არ მინდა ეს. ამ კარში ვერ შევდივართ, იქნებ ხეში. ვაუ, გამართლა ხეში იყო. აბა მოდი ავიღოთ. აბა ვნახოთ როგორი მარკერები გვაქვს. ეს ბეიბი მარკერი, როდის ავიღეთ? ყველა გვაქვს მარტივები. ეხლა მედიუმები არ მაქვს ჯერ. და იქნებ ვიშოვ. აბა გავედით აქედან. იქნებ სხვა ხეებთანაც არის ესეთი. აბა აქ თუ შევალ. აქ ვერ შევდივარ. მოიცადე. იქნებ სხვა ხეებთანაც არის ესეთი. აბა კიბეებზე ავიდეთ, მოიცადე წინ ეს რა არის? იქაც არის ერთი. ვა! კრისტალებია. სახლი აქ არ არის გასაღები. გასაღები მეთქი, მარკერი შემეშალა. აბა აქ ვნახოთ. აი აქ არის მარკერი. ესე გავიაროთ. ავიღე მარკერი. მგონი მეტი მარკერი არ ექნება, მაგრამ მაინც შევამოწმოთ აქეთ. აი აქ კიდეა მარკერი. აი კიდე კაიო რომ არ წავედი, თორე ამ მარკერს ვერ ვნახავდი. აქეთ აღარ არის. ეცადე, აბა აქაც ხო არ არის? არა. აქ იდგა ქვის ძეგლი თუ ეს ნამდვილი ადამიანია თუ ვინ არის, ანუ ასე მატელეპორტირებს და ეს მე-18 გასაღებია მგონი. აბა ვნახოთ ეს რომელია. აი მედიუმებიც მაქვს უკვე. ერთი, ორი ცალი მედიუმი მაქვს. იქნებ სხვებიც ვნახო. გამოვედი. ხო გამოვედი. წავიდეთ და გამოვიდეთ გამოქვაბულიდან. გასასვლელი ვერ ვიპოვე და მოდი ბარეგა აქ მივალ და იქნებ აქაც იყოს რამე. აბა აქ თუ არის რამე. ვა! ეს რა, მოიცა, აქ რო ჩავარდე, ამიტომაც მოდი გადავიაროთ, იმიტომ რომ არ მინდა ჩავარდე. გამოვედი უკვე. აუ, გასასვლელს ვერ ვპოულობ და მოდი თავს მოვიკლე. მეგობრებო, აგერ ჰარდი მქონია ნაპოვნი ერთი ცალი. კაი, წამოდი კიდევ ვნახოთ, ეს გამოვიდეთ აქედან. ესე არ მინდა, აი ეს. აქ ვხედავ ბლუ მარკერს და მგონი ეს არ ამიღია. ვერ ვიღებ. ამას ვერ ვიღებ, აბა წავალ მაღლა. აქაც უნდა იყოს ერთი, თუ იქნება. წესით უნდა იყოს, აბა ტყუილა არ იქნება ესე ასასვლელი. მოიცადე, შეიძლება სადღაც გადავტელე. მოიცადე, იქით უდაბნოა? უდაბნოსშიც უნდა იყოს გასაღები. ეს სად ამოვედი? იქ გასაღებებია. ესეთი ისინი მეზიზღება ძალიან. ესეთი პარკურები. დრო ვერ გავდივარ საერთოდ. აღშენი. ამ პარკურს ვერ გავივლი. ამიტომაც პირდაპირ უდაბნოში წავალ პირამიდებთან. აი ერთი გასაღები კი არა და მარკერი. კაი, წამოვიდეთ აქეთ და მივიდეთ სადაც გავჩინდი. ეს გასაღები აღებული მაქვს. ესეც არ ამიღია. მოკლედ მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ და თუ ბოლომდე უყურეთ და ლაიქეთ ვიდეო, იქნებ 20 ლაიქზე მაინც ავიყვანოთ ეს ვიდეო და თუ ეს ვიდეო ავა 10-ზე მეტ ლაიქზე, კიდე გადავიღებ ასეთ თამაშებზე. უბრალოდ შეიძლება სხვა რამე მოვძებნო, ან ისევ ეს გავაგრძელო და 237-ვე ვიპოვო. თქვენზეა დამოკიდებული ვიპოვი თუ არა და გადავიღებ კიდე თუ არა. ასევე დამიწერეთ რომელი თამაშები გადავიღო Roblox-ის, რომელი მოგეწონებათ და ამით დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ და კარგად.